ერთ-ერთი ასეთი მიმართულება არის თბილისის ღამის ცხოვრების განვითარება. არ ვფიქრობ, რომ ეს არის მხოლოდ გართობა ან დასვენება, პირიქით ეს პირდაპირ კავშირშია ახალი სამუშაო ადგილების შექმნასთან, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასთან. ეს მხრივ ეს იქნება ღამის წესრიგის დამყარება, იქნება ეს უსაფრთხოება, უსაფრთხოების უზრუნველყოფა თუ ხმაურის და სიწმარის ზონების გააზრებული გამიჯნა და დაგეგმარება. იმედის დროს ჟურნალისტი მარიკა ბაკურაძე 4 ღამის განმავლობაში აკვირდებოდა დაჯგუფებებს, რომლებიც თბილისის სხვადასხვა უბანში ქურდობენ. ატერორებენ მოქალაქეებს, ხშირია თავდასხმები. Sadari shahar.